ვინც და რატომ წაიყვანა მოქალაქე მაკალატარია სახლში დაბრუნებული ქალი ხვდება რომ სასჯელო აღსრულების დეპარტამენტის ერთ-ერთი მაღალჩინოსანი და თანამშრომელი ერთი საათის განმავლობაში ემუქრებოდა და აშანტაჟებდა. ლატარიაშვილი პარტია განახლებული საქართველოსთვის წევრია. იმედა დარსალია არკვევს დილიდან გატაცების დეტალებს დავისახვა თემაზე პირდაპირ ეთერში საუბრობს იმედა გისმენთ. ერთი მაღალჩინოსნის დავით ჭაკუას ძმას, რომელიც ხობის რაიონში კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის ასევე ერთ-ერთი ხელმძღვანელია, დიმა ჭაკუა. ასევე მათთან ერთად იყო საჯელო აღსრულებისა და პრობაციის დეპარტამენტის თავმჯდომარის მოადგილე გაგა კურნალაძე. დიმა ჭაკუამ, რომელიც ძველი ნაცნობია ამ ქალბატონის, მაკალატარიას ყოლა შეხვედრა. შეხვედრა კი სასტუმრო ჰოლიდეი ინთან შედგა დაახლოებით პირველ საათზე. თუმცა ამის შემდეგ ეს ქალბატონი ამ ტერიტორიიდან მიყავთ ავტომანქანით იძულებით ორთაჭალაში საჯელო აღსრულების დეპარტამენტის ეზოში. სიტყვიერი და ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენეს მას აქ. კონკრეტულად დიმა ჭაკუამ იყო მცდელობა, რომ ჩანთა გაეჩხრიკათ და იყო შეკითხვები, რატომ მონაწილეობდა პარტია განახლებული საქართველოს მიერ 12 მაისს ხობსა და ზუგდიდში ჩატარებულ აქციაში. ანუ ეს პოლიტიკური მიხარაა, იმიტომ რომ 12 მაისს ჩატარდა ხობში აქცია, ხობიდან მერე ზუგდიდში. და რატო გამოხვედიო მანდო შენ? ჩემგან მოითხოვდნენ ამას, მუქარით მოითხოვდნენ, შენ ხარო ლაშა გვასალიას აგენტიო და ლაშა გვასალია შენ არაფერს არ გიხდისო და ამიტომ იყავი ჩემი აგენტიო. შენ თუ ამას არ გააკეთებო, უფრო მეტ სიბინძურეს დაგიდებ YouTube-ზეო. ყველაფერს ისეთ მონტაჟს გაგიკეთებო და ისეთ რაღაცებს გავაკეთებო, რომ თვითონ შენმა შვილმა ნუგო მისი ხელით მოკლასო ან შენმა მაზლმაო. ამ ქალბატონის შვილი არის პარტია განახლებული საქართველოსათვის ერთ-ერთი წევრი, ხოლო ლაშა გვასალია, რომელსაც ქალბატონი ახსენებს, ამ პარტიის თავმჯდომარის მოადგილეა. ის ასევე საუბრობს, რომ საჯელო აღსრულების დეპარტამენტის ერთ-ერთი მაღალჩინოსანი დავით ჭაკუას ძმა, რომელიც ხობის კონსტიტუციური უსაფრთხოებაში მუშაობს, მას ოჯახი და შვილები დაემუქრა. ეს ყველაფერი ხდება საჯელო აღსრულების დეპარტამენტის ეზოში. საჯელო აღსრულების დეპარტამენტის ეზოში ხდება ეს ყველაფერი. დღისით ბზისით 12 საათი და 15 წუთი. შეყოფილ ხარ ნაძირალა ბავშვი მეთქი და მოთხარი არ გაბედო ისე და ჩემს ვინაც მოქარა და ჩემი შვილების, ჩემი შვილიშვილის, ჩემი ძლის და ოჯახის მიმართ. შენ თუ სადმე წახვალო, რა პრობლემა არისო? შენი შვილები აქ არ არისო? მან მითხრა ასეთი რამე, რომ ეს გამჟღავდეს, ზუსტად ერთ კვირაში აგაორთქლებ. მარტო შენ კი არა, ყველა თითოეულ შენ ოჯახის წევრს. აი ასეთი ამბავი ხდებოდა აქ ამ ქალბატონის თქმით საჯელო აღსრულების დეპარტამენტის ეზოში ორთაჭალაში, სადაც ჩვენ ახლა ვიმყოფებით. ჩვენ ამ მოვლენებს ხალხურს ვატენებთ. იმედა დარსალია საუბრობდა პირდაპირ ეთერში. გმადლობთ იმედა.